საქართველო ორ სხვადასხვა ადგილას ხვდება ახალ 2014 წელს. ერთი საქართველო მილიარდერ ივანიშვილის თამადობით, მისი მილიონერთა კლუბის სახით, აი ასე ხვდება, შეხედეთ, სასახლეები, შადრევნები და აყვავებული ცხოვრება. მეორე საქართველო, ანუ ჩვენ ვხვდებით ჯოჯოხეთში, გაჭირვებასა და ულუკმაპურობაში. ეს ჯოჯოხეთი უნდა დავამთავროთ ჩვენ ახალ წელს. მე მოუწოდებ აი ამ ნარიყალას ბატონს კეთილ ინებოს და დანიშნოს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები, სანამ ჯერ კიდევ დროა. ამით ის გადაარჩენს ქვეყანას, გადაარჩენს საკუთარ თავს. მიმდინარე წელს შეიძლება ითქვას, თამამად შეიძლება გადაეცეს წლის გადამგდების მედალი ბიძინა ივანიშვილს. მან ჩაიდინა საუკუნის ვერაგობა, მოახდინა სახელმწიფოს პრივატიზაცია, ხელში ჩაიგდო მთელი ქვეყნის ეკონომიკური ბერკეტები, დატოვა თავისი კარისკაცები და ხელისბიჭები ხელისუფლების სხვადასხვა შტოს ხელმძღვანელად, არც ერთი დაპირება არ შეასრულა, მილიარდიანი გარღვევით დაგვასაჩუქრა საახალწლოდ და ყველაფერ ამის ფონზე ის კიდევ თავს აძლევს უფლებას შეხვდეს სრულ განსხომაში და ნეტარებაში ახალ წელს. კიდევ ერთხელ მოუწოდებ, მოდი ჭკუაზე, დანიშნე ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები, სანამ ვიმეორებ ჯერ კიდევ დროა. ხვალ და ზეგ ეს იქნება უკვე გვიანი ქვეყნისთვისაც და მისთვისაც. იმედია აქამდე არ მიიყვანს საქმეს. დიდი.